ამერიკის შეერთებული შტატები 4 ივლისს დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავს. საქართველოში ამერიკის საელჩომ კი ეს თარიღი საზეიმო მიღებით დღეს აღნიშნა. ღონისძიებას 1000-ზე მეტი სტუმარი ესწრებოდა. მიღებაზე დიპლომატიური კორპუსის გარდა იმყოფებოდნენ საქართველოს პრემიერ-მინისტრი, მთავრობის წევრები და პარლამენტის თავმჯდომარე. ღონისძიებაზე ტრადიციულად შესრულდა ამერიკის და საქართველოს ჰიმნები, რის შემდეგაც ამერიკის ელჩმა საქართველოში რიჩარდ ნორმანმა და პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა სტუმრებს სიტყვებით მიმართეს. ჩემთვის დიდი პატივია, რომ დღეს ჩვენთან ერთად იმყოფება საქართველოს პრემიერ-მინისტრი და მისი კაბინეტის წევრები. ჩვენ ვზეიმობთ ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 238 წლის თავს. ეს კვირა საქართველოსთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ვინაიდან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერით ქვეყანამ კვლავ განამტკიცა მისი დამოუკიდებლობის გამოცხადება, მისი უფლება თავად აირჩიოს როგორი უსაფრთხოების და ეკონომიკური სისტემა სურს რეგიონში. ამერიკის შეერთებული შტატები მტკიცედ უჭერს მხარს ამ არჩევანს, ისევე როგორც მხარს უჭერს საქართველოს მთლიანობას და სუვერენიტეტს. ეს არის მართლაც მნიშვნელოვანი დღე თითოეული ამერიკის მოქალაქისთვის. მე მინდა გავიმეორო რაც უკვე ვთქვი, რომ ამერიკა ჩვენთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორი, სტრატეგიული პარტნიორი და მოკავშირე. ჩვენ ყოველთვის ვგრძნობდით და ვგრძნობთ ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერას და დახმარებას ყველა მიმართულებით, ყველა სფეროში პრაქტიკულად, და ჩვენ ქართველებს გვახსოვს ამერიკის შეერთებული შტატების და ამერიკელების დახმარება მაშინ, როცა ყველაზე მეტად ჭირდებათ ეს.